ერთი ახსნა რა შეიძლება საერთო სურათში უპოვოთ პრეზიდენტ სააკაშვილის გადაყვანას განის ნომერ 18 სამეცნიერო დაწესებულებაში, სადაც ჯერ კიდე არ არის და ალბათ უახლოეს მომავალშიც გაჭირდება სათანადო ტექნოლოგიური აღჭურვა და მისი დამონტაჟებას მომავალშიც არ იქნება იოლი, როგორც ამ სფეროს სპეციალისტები ამბობენ. ემსახურებოდა ერთად და თან ამავდროულად ბატონი სააკაშვილის ჩამწოლის მდგომარეობა რაღაც რადიკალურად არ შეცვლილა გუშინ. მისი გადაყვანა ემსახურებოდა იმ მიზანს, რომელი მიზანი ძალიან კარგად გამოჭვივის ხელისუფლების ლექსიკასა და რიტორიკაში, რომ გააბრაზონ ძალიან ამ ქვეყნის მოქალაქეები. და ამ გაბრაზება, ეს გაბრაზება ყოფილიყო ძალიან მაღალი აქციის წინ, რომელი აქციაც დაანონსებული იყო საღამოთი რუსთაველის გამზეზე და პროცირება შედარებით იოლი ყოფილიყო აქციის მონაწილეების. მე გუშინაც დავწერე და ეხაც გავმეორებ, განსაკუთრებულად მაღალი პასუხისმგებლობა ეკისრებათ პოლიტიკურ ლიდერებს ოპოზიციიდან, მათ კარგად უნდა ესმოდეთ, რომ ავტორიტარიზმის მიზანია ერჯერადი დიდი დაპირისპირების შექმნა, სადაც გამოიყენებს საკუთარ დასვენებულ საპოლიციო ძალას, დააპატიმრებს ოპოზიციის ლიდერებს, სცემს ასობით ან ათასობით აქტივისტს და მათ შორის გაიხსნის ხელფეხს ისეთ რეჟიმზე გადასვლისთვის, რომელიც ერთი მხრივ ღიად განაცხადებს ზვარს დასავლურებულებებზე და მეორე მხრივ რაღაც ამ პუტინის ცეული სუვერენული დემოკრატიის გამოცხადებით უზრუნველყოფს მომდენო წებში მკაცრ რეპრესიებში. სუვერენული დემოკრატია ახსენეთ, ანუ ხელისუფლება გუშინ დასავლეთსაც უთხრა კიდევ ერთხელ, რომ ნუერევით ჩვენ საქმეებში გაგვანებეთ თავი, სხვათაშორის მოსამართლების კონტექსტში იყო და ახლობის მსგავსი განწყობა, ანუ გუშინდელი ეს ნაბიჭი იყო ამ ტიპის გზავნილი მათ შორის დასავლეთისთვისაც. მე ვფიქრობ, რომ გუშინ ხელისუფლება ძალიან სურდა, რომ ფიზიკური დაპირისპირება შემდგარიყო, მას გამოეყენებინა საკუთარი საპოლიციო ძალები, დაეკავებინა ლიდერები, იმიტომ რომ მათ გონება ესეა ამართული, ხო? რეალურად ის მოქალაქე კები, რომლებიც თუკი გვისმენენ და ალბათ გვისმენენ, რომლებსაც შეიძლება ძალიან არ უყვარ სააკაშვილი და ეს ძალიან ცხადია. მეც არა ვარ მასზე შეიძლება შეყვარებული, ხო? მაგრამ როცა ამ ყველაფერს უყურებენ, აი ბოლო თვეებში, ბოლო წლებში, ბოლო დღეებში რა ხდება? ხელისუფლება რას აკეთებს? ანუ ხელისუფლებას არანაირი პოზიტიური დღის წესი არ გააჩნია. მას აქვს ერთადერთი მიზანი, არ დაკარგოს ძალაუფლება. აბსოლუტურად ყველაფერი რა ხდება ამ ქვეყანაში ხდება ერთადერთი მიზნით. არ დაკარგოს პოლიტიკური ძალაუფლება. და ამ ფონზე, ხო, ესე მიიქცევა, იქცევენ ავტორიტარები, იმ პრას რაღაცებს ისინი აკეთებენ. და ამ ფონზე განცხადება მათ შორის მოსამართლეების, რომელიც გავრცელდა რამდენიმე დღის წინ და ძალიან ცირე ნაწილი, მაგრამ მნიშვნელოვანი ნაწილი ხარისხობრივად გაემჯნა. ხო, ამ განცხადებას რა იყო, რომ დიპლომატები, რომლებიც აკრიტიკებენ შენს ქვეყანას, თითქოს ვენის კონვენციას არღვევენ და ერევიან ქვეყნის საშინაო საქმეებში. უბრალოდ მათი აზროვნების მოდელი არის ესეთი. და მეორე მხრივ რაც გუშინ უყურეთ ახლა, ხო, ეს საკითხსაც ვერ დავაროთ გვერდი. სააკაშვილის გადაყვანა ამავდროულად არის ერთგვარი საჩუქარი იმ ადამიანებისთვის, რომლებიც მანამდე უბნის მაყურებლებად ყავდათ და ახლა უბნის დამკვირვებლები გახადეს საარჩევნო პროცესებში, რომლებიც არიან რაღაც შპანა, პირდაპირ გაგებით შპანა ქუჩის, რომლებსაც მიმართვეს ძღვენი გლდანის ციხეში პრეზიდენტი სააკაშვილის სახით, რომისთვის ეგინებიათ. ეს არის სწორედ აი ამაზე სამარცხვინო სანახავი, რა შეიძლება იყოს. მობილიზებული პოლიცია გლდანის ციხესთან იცავს იმ პატიმრებს, რომლებიც სხვადასხვა კრიმინალის გამო არიან ციხეში, რომლებიც აგინებენ პრეზიდენტ სააკაშვილს. აი ამაზე სამარცხვინო რა შეიძლება გააკეთოს ხელისუფლება. ოღონ ხელისუფლება ამას აკეთებს მიზანმიმართულად. აი ესე საზოგადოების დეგრადაციას უწყობს ხელს. მათ შორის პოლიციელების დეგრადაციას, მათ შორის იმ ადამიანების დეგრადაციას, რომელიც დღეს საჯარო სამსახურში არის და აჩვევს. ეს არის ბუნებრივი მდგომარეობა ამ ხელისუფლების. ამიტომ მე კიდევ ერთხელ ვამბობ და ეხლაც გავემეორებ, რომ ჩვენ აქ დასამარცხებელი პოლიციელები კი არ აკვავს. ჩვენ აქ დასამარცხებელი რაღაც საჯარო მოხელეები კი არ აკვავს ამ ბრძოლაში. დასამარცხებელი ვყავს აი ეს მოდელი თავად სახელმწიფოს მართვის, რომელსაც ოლიგარქიული ავტორიტარიზმი ქვია ამ ქვეყანაში, რომელშიც გამარჯვებული ამის დამარცხების შემდგომ იქნება აბსოლუტურად ყველა ადამიანი. მათ შორის ის პოლიციელები, რომელსაც ესეთი სამარცხვინო რამის კეთება არ მოუწევს. გიორგი, აი ძალიან მოკლეს. რომლებიც ციხეში არიან და ეხა საკუთარ თავს სარკეში ვერ ხედავენ. რა საკეთებინებს ხელ
ხელისუფლება და რატო? ძალიან მოკლედ უბრალოდ არ მინდა ეთერი დასრულდეს ისე რომ არ ვისაუბროთ ელენე ხოშტარიაზეც კიდევ ერთხელ ვეტყვი მაყურებელს დროის სიმცირის გამო ჩვენ რეალურად ვსაუბრობთ ორი ადამიანის სიცოცხლისა და ჯანმრთელობის რისკზე მიხეილ სააკაშვილის და ელენე ხოშტარიაზე. დღეს რაც მოვისმინეთ ირაკლი ყობახიძის მხრიდან მორიგი შეთქმულების თეორია რას ამბობს ინსტიტუციებზე, რას ამბობს გაუმიჯნავ ზღვარზე, ზოგადად ვითარებაზე ქვეყანაში. ხო მე მიყვი რომ აქვე უნდა ვთქვათ ელენეს და ნიკას გარდა სხვა ადამიანებიც შიმშილობენ და ისინი პროცესში არიან შესრულები და ეს არ არის რაღაც პასტორებოდი შეხვდი მას. არის ერთადერთი გზა ეხლა რომელთაც წარმატების მიღწევა შეიძლება, თუმცა ყველა ადამიანის გადაწყვეტებას პატივს უსცემ. ბატონი კობახიძის რადგან განცხადება ეხებოდა ელენე ხოშტარიას ამბობს. არაფერი არის, კი, სხვა არაფერი არის თუ არა უსისური მცდელობა, ერთი მხრივ რაღაც გარკული განხეთქილება შეიტანოთ ადამიანებში, მხარდამჭერებში, აი თუ მე ერთი მეორე რაღაცას გეგმავს და მერე მეორე. თუ კი მას ესეთი ინფორმაცია მართლა აქვს? ესეთ საუბარი მართლა შედგა. მან თვითონ კი არ დალაპარაკებს ამის შესახებ, როგორც პოლიტიკური პარტიის ლიდერი არა, ამაზე სამართალდამცავი ორგანოების ერთ კონკრეტულ მოქმედებას უნდა ხედავდეთ, მათ შორის ადამიანების იდენტიფიცირებით და პასუხისგებაში მიცემით. ასეთი რამ არ მოგვი. დიდი მადლობა. ამიტომ, ესე რა გამოდის? თუ კი თეორიულად დავუშვათ, რომ ესეთ საუბარი არსებობდა, რასაც მე გავურიცხავ მომენტში, იმიტომ რომ ჭორებით ბავშვებს ყოველდღურად ბატონი კობახიძე, თუ კი დავუშვათ, საიდან გაიგო კობახიძე ამის შესახებ? ან პარტია აკურადებს ვიღაცას სასაუბროს, თუ სამართალდამცავი ორგანოები და თუ სამართალდამცავი ორგანოები ეს ხალხი გარეთ რატო არის?